გვიდა რო სახლები რომელიც კი ცოტა მოგვიანებით თქვა 90-იანებში და 50-იან წლებში შეიქმნა ისინიც კი მიწურ სტილს დაუბრუნდნენ და მესხურ ჯავახურ არქიტექტურას დაუბრუნდეს მოსახლეობამ ისე ვიცხოვროს იქ ისე ვაკეთოს სოფლის საქმე და ამაში აუცილებლად ჩაერთვებიან ტურისტები რომელიც მოსახლეობისთვის საკმაოდ კარგ თანხას გადაიხდიან და ეს გახდება ასე თქვა შეიძლება თქო სოფლიოში ერთ-ერთი სანამუშო ძეგლი რომელიც იქნება ცოცხალი ძეგლი რომელიც რეალურად იფუნქციონირებს და რომელშიც რეალურად იცხოვრობს მოსახლეობა ძველი ადათებით და წესებით. ასეთი ნიმუშები, ასეთი სოფლის აღდგენა, დაბრუნება და რევიტალიზაცია ეს არ არის ხშირი მოვლენა საქართველოს ჩვენამდე დიდი გამოცდილება ქონდეს. შესაბამისად ალბათ ამ პერიოდს, ამ კვლევას, ამ დრო ამ ყველაფერს დაჭირა ის დრო რომ საკმაოდ გაიწელა პერიოდში, თუმცა გენგეგმა როგორც გვექნება ჩვენ დავიწყებთ და მე პირადად დავიწყებ თანხების მოძიებაზე საუბარს.